მთავარი პოლიტიკური თემა თავისუფალი დემოკრატებიდან წასვლის შემდეგ დღეს ალასანიას ყოფილმა თანაგუნდელებმა პირველი პრესკონფერენცია გამართეს და ამომრჩევლებს არჩევნების მეორე ტურში ოცნების მხარდაჭერისკენ მოუწოდეს მე აღარ ვაპირებ ოპოზიციაში ყოფნას განაცხადა ზურა ბაბაშიძემ რა უნდათ მათ გუშინ ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის გია ვოლსკის კაბინეტში ეკა ბესელიამ დღის ამბებში ორზე დაადასტურა რომ არა გამრიცხული თავისუფალი დემოკრატების ყოფილი ლიდერები საჯარო სამსახურში ვიხილოთ შედგა თუ არა რაიმე გარიგება ხელისუფლებასთან და რატომ აღარ აპირებენ მათ ოპონენტობას ზურა ბაბაშიძეა სტუდიაში მე მას მივესალმები და ვიდრე პირველ შეკითხვას დაუსამ მანამდე ერთი პატარა ფრაგმენტი არც თუ ისე შორეული წარსულიდან მადლობა ბატონო ზურა რომ ხართ ჩვენთან ერთად არის ძალიან ბევრი კითხვა რომელიც გაჩნდა პირველივე წამებიდან როცა გახდა ცნობილი რომ თქვენ დატოვეთ პარტია რა მოხდა მითხარით რას ნიშნავს თქვენი ფრაზა მე აღარ ვარ ოპოზიციაში აღარ ვაპირებ ვიყო ოპოზიციაში ეს პირდაპირ გაიგო ძალიან დიდმა ნაწილმა საზოგადოების როგორც ხელისუფლებასთან თანამშრომლობა თქვენ და ამას მოყვა მე შემდგომი წინა დღეს გუში რაღაცნაირად კონსპირაციების ძალიან სერიოზული კასკადი წარმოვიდა რაღაც საიდუმლო შეხვედრებს ვატარებთ თითქოს ჩვენ გია ვორცკისთან პარლამენტში როგორ წარმოგიდგენიათ ინგარო რაღაც საიდუმლო შეხვედრები ჩაატარო რომ ასეთ გამჭირვალე ორგანიზაციაში ხო ნახე აბსურდია სადაც ყველა სართულზე ჟურნალისტები დადიან და კამერებია თუმცა დამაბნეველი იყო იმედის კადრები მე ვნახე როგორ გამოხვედი და როგორ გაცილებდა გია ვორცკისთან ურთიერთობა არ დაწყებოდა ჩვენი პარლამენტში და ამ პარლამენტში დასრულდება ჩვენ ერთმანეთს ვიცხოვრობთ ძალიან დიდი ხანი აქ ამ შემთხვევაში არ არის რაღაცა თემების შექმნა აუცილებელი იმიტომ რომ არის სახელმწიფოზე საუბარი ინტერესი იმისა რა იქნება მომავალში როგორ აპირებს ქართული ოცნება დღევანდელი ხელისუფლება ქვეყნის ამ მდგომარეობიდან გამოყვანას და როგორ აპირებს საკონსტიტუციო უმრავლესობის პირობებში რა გადაწყვეტილებას მიიღებს ასე რაც არის ფართო ინტერესი როგორც ჩემთვის აწი უკვე როგორც მოქალაქისთვის დღეს კიდევ პარლამენტის წევრისთვის რომელიც აღარ არის ოპოზიციაში და არ არის ხელისუფლებაში იმიტომ რომ ყველამ უფრო აიტაცა რომ აღარ არის ოპოზიციაში რა თქმა უნდა როდესაც დავტოვე და დავტოვეთ ჩვენ პარტია ქართული ოცნება და აღარა ვარ ამ პარტიის წევრი რომელიც აგრძელებს თავის პოლიტიკურ საქმიანობას და არის ოპოზიციური პარტია ბუნებრივია აღარა ვარ ოპოზიციაში თავისთავად და ის ანონსი რომელიც თქვენ გააკეთეთ რომ ალასანიას დატოვეს ხო ამ შემთხვევაში თვითონ ირაკლი ალასანიამ პირველი დატოვა პარტია უფრო სწორედ გენერალ დივანმა მე ალასანიამ დატოვა და ბუნებრივია ჩვენ ერთად შეთანხმებით მით ყველამ ეს ნაბიჯი გადავდო. პირველმა დატოვა და ვინ მეორე ბატონ ზურაბ ეს უკვე კითხვები ჩდება. აი მაგალითად ნინო გოგუაძემ დღეს ასეთი რამ თქვა უკვე ხო ცხადი გახდა რა მოხდა პარტიაში და რეალურად რა პროცესებიც განვითარდა. ანუ ხომ არ ჩადგა იმგვარ უხერხულ სიტუაციაში თქვენი ყოფილი ლიდერი ირაკლი ალასანია და თუ არ ვწდები ძალიან დიდი ხნის წლების მეგობარიც არის იგი თქვენი ყოფილი ლიდერობის გარდა დღესაც არის? თავისთავად რა თქმა უნდა ჩვენ ადამიანი რა თქმა უნდა ჩვენ ადამიანი ურთიერთობას არ დავკარგავთ არავითარ შემთხვევაში და მე რა თქმა უნდა ყველაზე მოუწოდებ ჩემ ყოფილ თანაპარტიელებს თანაგუნდელებს რომ ეს აუცილებლად უნდა შენარჩუნოთ დღეს ჩვენ ირაკლი ალასანიას თუ მოусმინეთ თქვენ რუსთავიორში გამოვიდა და ბზანა რომ ჩვენ პოლიტიკური ვალდებულებებისგან ერთმანეთი გამანთავისუფლეთ ეს რას ნიშნავს ძალიან მკაფიოთ რომ გავიგო ჩვენ ერთმანეთს მიმართ პოლიტიკური ვალდებულებები აღარ გაგვაჭდია რა თქმა უნდა პოლიტიკურ ვალდებულებებზე ზურა მე დაგისვამ კითხვას მაგრამ ადამიანური ურთიერთობები რა თქმა უნდა გრძელდება ეს ეს ორ ორხრივი ორხრივი ურთიერთობა გრძელდება ერთმანეთს მოკითხვაც არის და რაშვები როგორ არის ბაბუა გახდა ირაკლი ალასანია და მიულოცეთ ბუნებრივია და ერთი ჭიქი დავლოცეთ კიდევაც იყავით მისული თავისთავად ანუ მაშინ გამოდის რომ ერთად გადაგიწყვეტია თქვენ და ირაკლი ალასანიას რომ დაგეშალათ პარტია არა ირაკლი ალასანია მიიღო ეს გადაწყვეტილება რომელიც მიიღო მას გავიდა პოლიტიკიდან მან ჯერჯერობით რჩება პარტიის თავმჯდომარე ფორმალურად სანამ ახალი იქნება არჩეული და ჩვენ მასთან ერთად რა თქმა უნდა კონსულტაციების შედეგ ჩვენ როგორ შევქმნით ეს პოლიტიკური ძალა ისე როგორ ცივილურად შევქმნით ეს ცივილურად დავიშალეთ ეს არის რეალობა და მე ვფიქრობ ახალი ქართული სახელმწიფო კულტურის დამკვიდრების პოლიტიკური კულტურის დამკვიდრებისათვის ჩვენ ძალიან კარგი მაგალითი მივეცი იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს როდესაც პოლიტიკური ძალები იშლებიან იშლებოდნენ და ერთმანეთ დანასისხლად იყვნენ გადაკიდებულები და არ ვიცი რა შეურაცხყოფებს აყენებდნენ ეს არის შემთხვევაში მიუღებელი პირდაპირ ის წლები რომელიც ჩვენ ერთად გავატარეთ არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის და ჩვენ ერთად ვიბრძოდით ცხადია თქვენ ძალიან ბევრი წელი გაკავშირებდათ მოდით ამაზე მე დაგისვავთ კითხვას მანამდე
ასეთი კითხვა მინდა რომ დავსვა, ხომ არ გახადეთ ირაკლი ალასანია დაუშვათ იძულებული, ხომ არ ამცნეთ მას თქვენი გადაწყვეტილება, რომ თქვენ მიდიოდით პარტიიდან ძირითადი ბირთვი და ის ხომ არ გახადეთ იძულებული რომ გაეკეთებინა თავადაც განცხადება პოლიტიკიდან წასვლაზე? Არა, იგი ნამდვილად ეს არ ყოფილა. Aravin araizula, aravin araizula, pentru că ești cu Irak, dar asta nu e, gadați cu etile baro. Vis, mand kvarom, ce nu desat, tau marsti, tau marsti, nu ești, halk marda gucila, ce sabam si la odenovit hari, armok sahma, bune. Verga da ulahit barieri, romelci de voda parlamentului Mohuedras, Irak de Alasania, meure turșii, gavi de gorși, marmatuaro, is aharapire, solis gagzelebas, deci si cum misi gadați cu etileba, me masut haripire, dar turesari, ce ni gadați cu etileba, nu mi smeri, ce ni gadați cu etileba, romasat mireb, me mohuebi. Ce mi, da, ce da, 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 ჩვენ მივიღეთ როგორც რეალობა და ჩვენ აღარ დაიწყეთ ახლა ჩხუბის შემდეგ მუშტებს აღარ იქნებენ ინგა ჩვენ აღარ დაიწყეთ რომ ეს არჩევნები გაყალბდა აღარ დაიწყეთ იმაზე საუბარი რომ საერთაშორისო თანამეგობრობა ხმა უნდა მოიღოს ყველა მაგიარა ეს არჩევნები ამერიკის შეერთებული შტატებიდან დაწყებული ევროპიდან ხო წაღიარებთ ამ შედეგს ეს არის შედეგი რა თქმა უნდა ეს ხარვეზები ჩატარდა ეს არჩევნები მოდით პირდაპირ თქო იყო ბევრი დარღვევა მაგრამ რეალურად ეს დარღვევები არ იმოქმედებდა ძირითად შედეგს შედეგი არის ის რაც არის საზოგადოება ქართულმა ხალხმა მიიღო ეს გადაწყვეტილება გაუჭირა ქართულ უცნებს ხარი, გაუჭირა ასევე ნაციონალურ მოძრაობას გარკვეულ ნაწილს ხარი და ეს არის და დღევანდელი ჩვენი პრესკონფერენციაც არის ძველი კაფიო და ნათელი მანამდე აი ამ წამოსვლის თემა რომ ამოვწუროთ თუ შეიძლება ერთგვარად თუმცა მიმაჩნია რომ ალბათ არ ამოიწურება ერთი ეთერის მაგრამ შეძლებს დაგვარად რომ ამოვწუროთ სულ იყო ხოლმე საუბარი ბატონო ზურაბ ეხა მე გეტყვი თქვენ უკვე კულუარული ჟურნალისტებისთვის მიწოდებული ინფორმაციით რომ პარტიაში არ იყო ყველა ისე როგორც ეს გარედან ჩანდა რომ ყოველთვის იყო თქვენი მხრიდან პრეტენზიები თქვენი ვიქტორ დოლიძის გია ცაგარეიშვილის მხრიდან ირაკლი ალასანიას მიმართ ალექსი პეტრიაშვილის მიმართ რომ გეჩვენებოდათ რომ ისინი იყვნენ მეტის მეტად რადიკალურები და ყოველთვის თითქოს საუბარი მიდიოდა იმაზე რომ თქვენ რაღაცნაირად ფარულად თანამშრომლობდით უცნებასთან და ბიძინა ივანიშუთა მე ერთ ფრაზას წერა და პატარა ამონარი წაგიკითხავ და მე უკვე თქვენს პასუხს ველოდები სულ ცოტა ხნის წინ რეგიონულ მედიასთან შეხვედრისას არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე ივანიშვილმა ასეთი რამ თქვა გუნდის წევრებმა მოახერხეს გარდაქმნა გუნდი აღარ გადაყვა ალასანიას შეცდომები აღარ დააშვებინეს აი ეს არის ის რაც ცვლილებებიც მოხდა ამ მხრივ დემოკრატები დღეს ჩემთვის უფრო ჯანსაღად გამოიყურებიან ანუ თქვენი იმედი ქონდა ბიძინა ივანიშვილს მოდით ინგა იცით რა არის მე არ გამოვდგები იმ ტიპის რესპონდენტად რომელიც დღეს მოვა და იმ სამზარეულოს ჩვენს შიდა სამზარეულოს რომ ყველა ოჯახს გააჩნია ხო ისევე ჩემი ოჯახი რომ ეხა გამოვა და მოუყვები მთელ ნიუანსებს და მთელ ნიუანსებს იმასთან დაკავშირ ვის რა პოზიციები ჰქონდა რა თქმა უნდა იყო ძალიან ბევრი განსხვავებული მოსაზრები და პოზიციები და პარტია სწორედ იმიტომ უამრავ ადამიანთან ალასანიასთან მაგალითად ალექსი პეტრიაშვილთან მათ შორის იმიტომ ჩვენ განსხვავებული მოსაზრები ჰქონდა და ტაქტიკურ საკითხებზე ბუნებრივია ისე შეიძლება იგივე შეიძლება მე და გიორგი ცაგარეიშვილს ჰქონია უამრავ განსხვავებული პოზიციები მაგრამ ეს ჩვენ ამ შემთხვევაში არ დაგვიკარგავს ადამიანურად მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ მე არა ვარ ის იმ ტიპის პოლიტიკოსი და რესპონდენტი რომელიც ახლა ამას მოყვება დეტალურად იმიტომ რომ ეს არ არის არ ამგონია საზოგადოების მაღალი ინტერესი იყოს ეს ერთი ახედან გამომდინარე უბრალოდ ერთი რა მინდა ვთქვა თავი ის რაც ჩვენ მარცხი გამოიწვია თავისუფლდება პირველ რიგში იყო უსახსრობა ფინანსური საკითხი არის როგორც დავინახეთ არის ძალიან მნიშვნელოვანი რა რა თქმა უნდა ფინანსური შესაძლებლობები რო ქონდა პარტიას მეტი თავისთავად და დარწმუნებული რომ მეტი შედეგიც იქნება. რატო ფულით გებრძოდათ ხელისუფლება? ფული ხელისუფლებას უნდა უამრავ როგორც ადმინისტრაციული რესურსი ისე ფინანსური რესურსი, ეს მე მგონი არ არის რაღაცა ახალი აღმოჩენა, ასევე ნაციონალურ მოძრაობას რომელსაც არანაკლებ თანხები დახარჯეს ხო წინა საარჩევნო კამპანიაში, მაგრამ თავისთავად ასევე ის უამრავი საკითხები რომელიც იგივე მესიჯების შემუშავებაში იყო პოზიციონირებასთან დაკავშირებით იყო განსხვავებები, ეს არ არის დასამალი, ეს რა დასამალი არ არის, იმიტომ რომ საზოგადოებას ამას ხედავდა და მეუამრავი ადამიანები ჰქონდა წინააღმდეგობა გუნდში. ეს მუდმივი არ იყო, ეს არ იყო დაძაბულობა. ჩვენ იყავით ერთიანი გუნდი, რომელიც ერთიანად გავედით, მივიღეთ გადაწყვეტილება ასევე უპრეცედენტო ჩვენთვის, რომ თავისუფალი დემოკრატია მარტო დამოუკიდებლად აპირებდა კენჭის ყრას და მე მჯერა ეს სწორი გადაწყვეტილება იყო დღევანდელი გადმოსახედვით, რომ ჩვენ ჩვენი ძალები მოვსინჯეთ და გავიგეთ რა რა განწყობები ჰქონდა საზოგადოებას ჩვენს მიმართ ეს განწყობები აისახარი ხა. და ამიტომ ჩავარდით დეპრესიაში და დაშავეთ პარტია. არა, არა, დეპრესია მე არ მეტყობა, რა მე დეპრესია
პოზიცია შევიყო, ნამდვილად არა. არა, დიდი პარტიული დეპრესია. არა, დიდი, რა თქმა უნდა, არა. ვიტორ, ჩვენ ავიღეთ პასუხისგებლობა იმაზე, რომ ჩვენ ვერ მივიღეთ. ჩვენ ხოდა ამბიციები, მოდით პირდაპირ თქვა, ეს ამბიციები იყო ჯანსაღი. Და იყო რეალისტური, აგერ ბატონი ბიძინა ივანიშვილი საუბრობს, რომ რა პარტიას ჰქონდა შანსები და ამაზე ბოლო პერიოდში დაიწყო საუბარი. იმიტომ რომ მე მართლა ჯეროდა, რომ ჩვენ არა მარტო ბარიერს გადავლახავდით, არამედ საკმაოდ სერიოზულ მხარდაჭერას მივიღებდით საზოგადოების მხრიდან და რეალურად ალტერნატიულ ძალა ჩამოყალიბდებოდა თავისუფალი დემოკრატები. მაგრამ ეს არ მოხდა. ეს არ მოხდა. ეხლა აქედან გამომდინარე, ჩვენ რეალობას თვალები გაუსწორეთ და ვინც აი ამ ადამიანებს ჩავთვალეთ, რომ აღარ უნდა ვიყოთ ამ პარტიისთვის რაღაც დამატებითი, რაღაც ჩამოკიდული გირებივით, მივეცით ახალ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ენთუზიაზმი და მე მათ გზას დაულოცი და უთხარი. თუმცა ისინი დღეს გაგემიჩნენ, ბატონო ზურაბ მაგალითად ნინო გოგუაძე თქვა, რომ ნინო გოგუაძე არ არის ახალი ძველია და დარჩა. ხო, მაგრამ ის გუნდის ერთ-ერთი ლიდერია გამოკვეთილი და მან ძალიან მძიმე კომენტარი გააკეთა, ანუ მთლიანად გაგემიჩნა და ამაზე რა რეაქცია ჰქონდა? არა, რეაქცია არ ჰქონდა, არც მომისმენია პირდაპირ გეტყვით. მე არ ვაპირებ ახლა ხალ დინო იქნება გოგუაძე თუ ნებისმიერი სხვა თავისუფალ დემოკრატების წევრებთან რავი პოლემიკაში და დებატებში შესვლას პირდაპირ გეუბნები. ეს მე ჩემი, იმიტომ რომ მე ჩემი ცხოვრება, ჩემი ვიცხოვრე და მე ძალიან მამაყო ყოველივე ჩემი ნაბიჯი ჩემს ცხოვრებაში, როცა ვიყავით ხე, როცა ვიბძოდი სააკაშვილის წინააღმდეგ, ძალიან ღირსეულა და სასიკვდილოდ ვიყავი გამეტემული და მე ვერ წარმომიდგენ, როდესმე ამ პოლიტიკურ ძალასთან რო ვითანამშრომლო. ეს არის ჩემი შინაგანი კრედო, ეს არის ჩემი შინაგანი სულიერი მდგომარეობა და მას ვერავინ ვერ დამერგვებს, ეს ნინო გოგუაძე და ვერც სერგი კაპანაძე და ვერავინ. ეს არის რეალობა, რომელშიც მე ვიმყოფები. ნინოს ქონდა მსწელობა ეს ნინოს უნდა კითხოთ, იმიტომ რომ დღეს არის მნიშვნელოვანი ეს ოპოზიცია. თავისუფალი დემოკრატები ვის უჭერენ მხარს? მე გამოვიდი და ვთქვი, რომ პირადად მე იმ ადამიანებს ვისთანაც ვიბრძოდი, ვისთანაც გავიარე საარჩევნო კომისია, მიმართე ყოველს ელოდებოდნენ ჩემ პოზიციას, რომ სახელისუფლო კანდიდატს დაუჭიროთ ხარ. ეს არის კაფიო გზავნილი. ყოველასვი და მე მეერთ რამესაც გეტყვით, ჩემ შტაბში იყვნენ საჯარო მოსამსახურები, რომელსაც უხელფასო შეგულება ჰქონდათ აღებული და ჩემთან ერთად იდნენ და საარჩევნო კამპანიას აწარმოებდნენ ოპოზიციის წარმომადგენლად. თქვენ როგორ წარმოგიდგენთ, რომ ნაციონალური მოძრაობის დროს ესეთი რამე მოხდარიყო, ვინმე საჯარო მოსამსახურეს დაეწერა შეგულება უხელფასო მას შორის და წამოსულიყო და ოპოზიციის წარმომადგენლად თქვენ რო იყავით? მაგალითად იმაში და ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობაში, რომ ხელისუფლ ვიღაც ემუშაო საჯარო სამსახურს, თქვენი დაეჭირა ხა? აა, ეს იმიტომ ხომ არ მუშაობთ თქვენთან ესეთ ამამათ, რომ ბიძინა ივანიშვილისგან თქვენი გუნდის აი ამ ბირთვის მიმართ იცოდნენ ეგეთი განწყობა და იცოდნენ, რომ მაგალითად ზურა აბაშიძესთან თუ კი იმუშავებ, ეს იმას ნიშნავს, რომ ხელისუფლებას არ აქვს. აბსოლუტურად ესე არის. არიყო ესე, იმიტომ რომ მე ხო ამას გძნობდი. მაშინ რატო არ, მაშინ ყველაფერს გააკეთებდა და მომეხმარებოდა მაშინ ხელისუფლება ამ ლოგიკას თუ გავყვებით, მომეხმარებოდა ყველაფერს, რომ მე გავიდოდი მეორე ტურში და მაქსიმალურ თარდაჭერას გავამიცხადებდა და მე მას მაგ ლოგიკას და კონსპირაციას თუ გავდ, მე გავრიგდებოდით პირობითად. რა თქმა უნდა, ესეც არისო, მე უბრალოდ ვიდეო შევადარო ის რა რასთანაც გვაქვს საქმე და რასთან მქონდა. აქედან გამომდინარე, ეს გადაწყვეტილება არის მიღებული ძალიან კაფიო და სწორედ, რომ ჩვენ აჰა, მე აღარა ვარ ოპოზიციაში, მე არანაირი პარტიული ვალდებულებები არ გამაჩდია იმ ადამიანთან, რომელთან ერთად ვიყავი. აქედან გამომდინარე, მე ჩემი შინაგანი წმერი თვის რასიც ბჯერა, ვარა ვარ დღეს არა ვარ ოპოზიციაში, არა ვარ ხელისუფლებაში, მაგრამ ხარს უჭერ ქართული ოსტების კანდიდატის, მაგრამ ამოდროს ხარს უჭერ ჩვენ თემურ გაფრინდასულს ჭიათურაში, რომელიც ძალიან ღირსეულად იბრძვის და დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ არა ხართ არც ოპოზიციაში, მაგრამ თქვენი ის განცხადება შემთხვევითი არ იყო, ეხლა რომელიც გავიხსენეთ შემთხვევით არ გავიხსენებია, აღარ ღირს ამათან ყოფნა. ქვეყანა იცვლის საგარეო ვექტორს, როცა მოხსნეს ირაკლი ალასანია, ძალიან მწვავე, ძალიან მძაფრი განცხადებები მოვისმინეთ და თქვენ წახვედით ოპოზიციაში. მერე იყო ძალიან მძაფრი განცხადებები, რომ ბიძინა ივანიშვილმა პირად პატიმრობაში აიყვანაო თქვენი გუნდის განცხადებები, ასევე თქვენი თითოეული თქვენგანის ის ხუთი თავდაცვის სამინისტროს თანამშრომელი, რომელიც კაბელების საქმეზე ყავ დაპატიმრებული. ანუ დღეს აღარ გაიმეორებთ ზურა იმას, რომ ეს ხალხი არიან ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმრები. ეს ადამიანები არიან ასევე უსამართლოდ გასამართლებულები. მე ერთი წამით ახლა თუ იმეს გონია, რომ ზურა აბაშიძე ხა შეიცვლის პოზიციას იმის გამო, რომ აღარ არის თავისუფალი დემოკრატი და აღარ არის ოპოზიციაში და აბსოლუტურად ხელისუფლებაში ვარ, კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ ამას,
მომოვალი რა იქნება, შეიძლება ჟურნალისტი ვიყო თქვენთანაც ავიყვანო გადაცემები. საინტერესო არ არის განვიხილოთ. განვიხილოთ, ძალიან სერიოზული წინადადებაა, მაგრამ ის რომ ვინმე ახლა იფიქრებს, იმას ფიქრობს რომ თუ რამე ის გამოდა ის ადამიანები აბსოლუტურად სამართლიანად ხედან ციხეში, ამას ნურას უკაცრავს. ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმრები არის. ეს ადამიანი მე არაზრუს არ მithქია. ჩემი ტერმინოლოგია ესეთი არ ყოფილა. ირაკლი ამბობდა ამ ტერმინს, ამბობდა ისიც თქვა ირაკლი რომ დღეს აღარავის ინტერესში აღარ შედის. Aravis interesi agar ședis, romes adamiene bi iqnen tsixeshi. Iga tven tu gaixsene chven bolo eter tsina sarchon periodshi me ak movedi da pirdapir etershi ganoxede ro. Me Saakashvili tsina da vibzudi, mara me Bidzina Ivanishvili tsina me. Ak uje kida tven gagikvirda, tven gagikvirdat kidevas ro tven amas Iraklisats shetakhvebis garashi am. Me vambob imis risim jera, itro me ar vibzudi Ivanishvili tsina da, itro me vibzudi uketesi Sakartvelostvis, uketesi tskhovrebis ma sazogadoveba ar moksa chven kho, ar dagvichira mkhari. Ar moksa khma. Khedan gaundinare me დავასრულე როგორც თავისუფალმა დემოკრატმა ჩემი მოღვაწეობა ვარ დღეს თავისუფალი მოქალაქე ჯერჯერობით პარლამენტის წევრი სანამ არ იქნება ახალი პარლამენტი არჩეული და მომავალი გვიჩვენებს და ბუნებრივად ემოციები რომელიც თანდევდა ჩვენ ცხოვრებას ჩვენ ადამიანები ვარ და თავისთავად ის პერიოდი რომელიც ჩვენ გავიარდი ღარიბაშვილთან მიმართებაში რომელსაც ძალიან არასწორი პოზიცია იყო იმ დროინდელ პრემიერ-მინისტრს ეს ემოციები რა თქმა უნდა იყო გამოწეული იქიდან რომ ჩვენ ვამტკიცებდით ამ ადამიანს რომ დავდებში ჩაუდგეთ პირადად ყველა ამ სამხედრო მოსამსახურებს დავიხსნათ ციხი და მერე ყველაფერი გაირჩეს. Თუ ვინმე დამნაშავებ, თვითონ ყველა მაგოს პასუხი და მე პირადად ვიღებდი ამ პასუხისგებლობას, მაგრამ ეს არ მოხდა. რაც არ მოხდა, არ მოხდა, მაგრამ დღეს ჩვენ ახალი ფურცლიდან ხუთ ცხოვრ ვიწყებ ცხოვრებას, როგორც არ აპარტიული ადამიანი და გავაგზავნე ბუნებრივია. ეს სახელმწიფო მე არაზრუს არ მიხემძღვანელია ჩემ ცხოვრებაში ვიწრო პარტიული ინტერესები. ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ. ხელისუფლების თანაშრომლობის საკითხს რაც შეეხება, საუკეთესო მაგალითები ვიქტორ დოლიძის მაგალითი საგარეო ურთიერთობებში, რომელიც ევრონესტის თანაპრე პრეზიდენტია დღესაც და სახელმწიფო ინტერესებს იცავდა. მე როგორც სუამის წარმომადგენელი კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანის პროექტი, რომელიც ერთსქესეთ ამ შემთხვევაში ქორწინების თემას ეხება, ეს ის თემები, რომელიც ჩვენ ხელისუფლებას და თანამშრომლობით როგორც ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც და ოპოზიციაში ყოფნის დროსაც. თქვენი განცხადება არ ვარ ოპოზიციაში, აღარ ვაპირებ ვიყო ოპოზიციაში, მაგალითად ისევ ყოფილმა თქვენმა თანაგუნდელმა, რომელიც მე ძალიან მიყვარს, ძალიან საინტერესო პოლიტიკოსია ნინო გოგუაძემ ასე შეაფასა, რომ ეს არისო საბჭოთა მენტალობა, როდესაც შენ ოპოზიციაში ყოფნა გონია სახელმწიფოს წინააღმდეგ მუშაობაო. აი საბჭოთა მენტალობაზე გაამახვილა მან. იცით რა მინდა კითხოთ, ისევ ივლით კაბელების საქმის სასამართლოზე და ხომ არ მიიღეთ თქვენ და ალასანია ყველამ ერთად, რადგან ერთად გადაგიწყვეტიათ, რომ ეს განცხადებები უნდა გაკეთებულიყო. გადაწყვეტილება კი არა და ერთგვარი გარანტია ხელისუფლებისგან, რომ თუ ეს ყველაფერი მოხდებოდა თქვენს პარტიაში, ის ხუთი ადამიანი, რომელზეც დღესაც ამბობთ, რომ უდანაშაულოა, გამოვლენ, გამოვა გარეთ. ესა ინგა, ნამდვილად ახლა ვერ დავიწყებ ახლა ფიცებას თქვენს წინაშე და შვილების დაფიცებას, იმიტომ არანაირი კომუნიკაცია, არანაირი ურთიერთობა ხელისუფლებასთან. ამ თვალსაზრისით რომ ახლა ჩვენ გავედ პარტიას გავემიჯნები და ამ ადამიანებს დაიხსნიან, ამიტომ ჩვენ რაღაც თანამდებობებს მივიღეთ. ეს პოსაბჭოთა რა მენტალი, მე ხალბათ ნინო გოგუაძეს არ ვაპირებ არანაირი პასუხისგაცემას, როცა შევხვდები, ალბათ მოგვიწევს რაღაც, მაგრამ მაშინ პირადად გავცემ პასუხს, რომ არასწორი კომუნი, არასწორი ფორმა ურთიერთობების. კი ბატონო. არასწორი ფორმა და ეს მას ღირსებას არ ძენს, პირიქით ვნებს მას, მესე მგონია, და მის ღირსებაზე იყოს ეს საკითხი, რას თქვა და როგორ თქვა, იმიტომ რომ ნინო გოგუძე მე მგონი ძალიან კარგად მიცნობს მე, ვინა ვარ, რა ვარ და რა მიკეთებია ცხოვრებაში. თუ არ მიცნობს, ეს მისი მინუსია. ახლა გამომდინარე ერთ რაღაცას გეტყვით, მე არ ვაპირებ კიდევ ერთხელ ამბობ თავისუფალი დემოკრატების კრიტიკას დღეს. მე ამ პოლიტიკურ ძალას უსურებ წარმატებას. დღეს თავისუფალი დემოკრატები უჭერენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს ხარს. გაუმარჯოთ, მე არა ვარ მათთან ერთად. უჭერენ თუ არა ამას რამდენიმე წუთში ჩახარდება. არა, მე ის თვინი რომ არც ეს მხარ დაჭერა, ასევე ნაციონალური მოძრაობის ცისკულზე ასხამს ხალხს, იმიტომ რომ ეს ესია. არ პოზიციონირება დღეს ესია. ან უჭერ ქართულ ოცნებას ხალხს, ან უჭერ ნაციონალურ მოძრაობას. თუ არ უჭერ, თუ არ უჭერ ის რაც ეს ასხამს ნაციონალურ. ზურა, გამორიცხო რომ თქვენ უახლოეს მომავალში შეიძლება გიხილოთ წამყვან პოზიციებზე. ხელისუფლებაში ეკაბესელია მყავდა 2 საათზე მე პირდაპირ ეთერში და მან ეს არ გამორიცხა. ასევე გავრცელდა ინფორმაცია, რომ შეიძლება მომავალ მინისტრთა კაბინეტში საგარეო მიმართულებით ჩვენ ვიხილოთ ვიქტორ დოლიძე. ანუ ამას გამორიცხავ თუ არა? იგა, რაიმე ეს გამორიცხვა ზოგადად, მე რაც გამორიცხავ, ეს არის ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობას. ეს კაფეო და კიდევ ერთხელ ნათლად თქვი. ეს თქვი და ეს მე მგონი ყველამ კარგად იცის.
დანარჩენი მომავალში რა იქნება, როგორ იქნება. Მე არ გამოვრიცხავ, რომ ჟურნალისტიც გავხდეთ, ხო და ეხლა ხანს გითხარით, რომ თქვენ დიდი სიამოვნებით წავიყვან, გადაცემ ყოველგვარი ხუმრობის გარეშე, რა თქმა უნდა. Ამიტომ რაღაცების გამორიცხვა დღეს ამ მიმართულებით. Კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ვარ, მე მაქვს ჩემი ბიოგრაფია, ჩემი ცხოვრება, რომელიც გავლილი მაქვს და მე ამ ვამაყობ და დღეს ამაყად დავდივარ და წელგამართული გავდივარ ქალაქში და ქვეყანაში. Მე დარწმუნებული ვარ. Კვინიკა. საზოგადოების მიმართ, საზოგადო ჩემს მიმართ არ აქვს განსაკუთრებული ნეგატივი. Ძალიან კარგი ზურა ალექსი პეტრიაშვილზე რა სიტყვით. Აი გავიგეთ რომ ირაკლისთან ერთად მოილაპარაკეთ, მაგრამ ყველაზე პირველი ვინც გააკეთა განცხადება იყო ალექსი პეტრიაშვილი, თქვენი ყოფილი გენერალური მდივანი, რომელიც იყო ხოლმე ყველაზე მწვავე ნინო გოგუაძე თან ერთად თავის განცხადებებში ხელისუფლების წინააღმდეგ. Რა შეგიძლია თქვა, მასთან გააქვთ ირაკლისთან როგორც გაქვთ ისეთი ურთიერთობა? Ჩვენ რა თქმა უნდა, როცა კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ეხლა ეს ყოველდღიური ურთიერთობა არ არის, ეხლა რა ვიცი, თუ ეს არის საინტერესო, ხა საზოგადოება. Არა, საინტერესოა იმდენად რამდენადაც ადამიანები გუნდი. Კი, დავასრულეთ ჩვენ პოლიტიკური, ამ შემთხვევაში პარტიული ურთიერთობა და პოლიტიკური ურთიერთობა. Ცივი წყალი დალიოსო თქვენზე თქვა ბუკა მამას წინათ ერთ კომენტარში. Არა, მე ჩვენ შევხვდით და ერთმანეთს ცივი წყალი მივაწოდეთ ეს სასამართლო. Ara, manamdeț, da, ასე რომ არ არის თავარი პრობლემა, ეს არ არის, რა თქმა უნდა, ემოციები თან დევდა ჩვენ საქმეს და ეს საქმე ემოციების გარეშე არ არის, კიდევ ერთხელ ვამბობ. Მე არ ვაპირებ არავითარ შემთხვევაში, არ მივცევ ჩემ თავისუფლებას და ყველას მოუწოდებ თავისუფალ დემოკრატს. Ვინც ეხლა არის და ვინც ამოვიდა, კიდევ არ უნდა იყოს, ჩვენ იქნება დავამკვიდროთ ამ ქვეყანაში ეს კულტურა, როდესაც იშლებიან, ეხლა ოჯახები იშლება და მე არ განაცი განაცისლად გადაკიდებულები და ან ცივილურად იშლებიან. Ესე უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი. Ყველას აქვს თავისი გზა მსხოვრებას და ყველა თვითონ იჩევს ამ გზას. Შეიძლება თქვენი გაფრინდაშვილი, რომელიც მეორე ტურში მონაწილეობს უცეფო ცნებაში გადავიდეს? Ვერ გეტყვით, არ ვიცი, მე კომუნიკაცია არ ამაქვს, მე უბრალოდ ღია ხარდაჭერას უცხადებ, რა იქნება, როგორ უნდა გაიმარჯოს მან, თუ გაიმარჯოს, მე თვითონ გადაწყვეტ, სად იქნება, როგორ იქნება, ან იქნება მარტო თავისუფალი დემოკრატია ერთი წარმომადგენელი პარლამენტში. წარმატება მინდა, გისურვო, ძალიან დიდი მადლობა და იმედი მაქვს, რომ გააქტიურდებით უკვე პირდაპირ ეთერებში, საინტერესოა ყოველთვის. კი, თქვენი მონაწილეობა ზურა ბაბაშიძეს მე წარმატებას უსურვებ, ნახოთ.